მოკლედ იმედის დილაში გიორგი ბახუტაშვილის რუბრიკის დროა. ამჯერად მის პირისპირ, როგორც უკვე აღნიშნეთ და თქვენც გამოიცანით, მსახიობია და ვინ? აი ამას ვერ გამოიცანით, თავად მსახიობი რო გამოიცანით, მაგრამ რომელი? ვინ თუ არა გიორგი ნაკაშიძე? ყველაფერი იცის ამ. აი ველაფერი ის ისეთი არაფერი ენციკლოპედია მოსიარული. კარგით, ნახოთ ეს არაჩვეულებრივი რუბრიკა და ნახოთ რამდენად შედგება მათი დიალოგი. ხოთ ჩართოთ. დიო, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. და მადლობა, რომ აქ ხარ. დიდი მადლობა დაპატიჟებისათვის. დავიწყოთ? ხომ. ოდესმე გინდოდა სხვა პროფესია მსახიობობის გარდა? არასოდეს არ მინდოდა სხვა პროფესია, ვინაიდან ესე მოხდა ჩემს ცხოვრებაში, რომ გაზრდილი ვარ თეატრალების ოჯახში და საერთოდ ხელოვანი ხალხის ოჯახში. დედა მყავს მუსიკოსი, მამა რეჟისორი იყო, რომელმაც ჩამოაყალიბა ერთ-ერთმა თუმანიშვილის თეატრი. მას ნამდვილად არ უნდოდა რომ ყოფილიყავი მსახიობი, იმიტომ რომ იცის დაუფასებელი და რაც შრომატევადი და პრინციპში სხვა ადამიანზე დამოკიდებული პროფესია არის და კაცისთვის ეს ძალიან რთულია, ალბათ რა მოგეხსენება. და ეხლა რა არის ეგ პროფესია შენთვის? ეხლა ეს პროფესია ჩემთვის არის ცხოვრების წესი და ტკივილი ალბათ და დიდი სიხარული ერთად, რა იმიტომ რომ სადაც სიხარული ეგ ტკივილის გარეშე ეს ცხოვრება არის და შეუძლებელია უბრალოდ ეს სანსი არ იყოს. ხო, კაცმა არ იცი, შეიძლება ეგ ტკივილი განსაზღვრავს ხოლმე მე უფრო ეგეთ დამოკიდებულებას და ეგეთ სიყვარულს, არა? არის ერთი ფსიქოლოგი უწერია რომ ყველა ხელოვანის ბიძგი ხელოვნების საკენ სტროფოში არის ის ტკივილი, რომელსაც ის იღებს არსებულ რეალობაში. მისი ფსიქიკა ისე არის მოწყობილი, რომ ის გაორბის რეალობას და უნდა შექმნას რაღაცა ირეალური სამყარო. ირეალურ სამყაროს რო აღმოაჩენ წიგნებიდან დაწყებული, მუსიკით დამთავრებული, ეს არის რაღაცა გაქცევა, რაღაცა ფორმა გაქცევა რეალობიდან, რა. შემოქმედებას დიდი თერაპია არ არსებობს. მე მაგალითად, როდესაც არ მუშაობ, გადავწყვიტე, კი, თავისით მოხდა ფოტოების გადაღება დავიწყე და ფოტო გამოფენასი გავაკეთე ერთი პერსონალური, რა. აი, როლში ჩარჩენა რა ფენომენია? როლში ჩარჩენა, იცი რა არის, მე როლში ჩარჩენა არ ვიცი რა არის. იმიტომ რომ შეუძლებელი არის რომ ის ყოველ სპექტაკლზე თუ ყველა გადაღებაზე რაღაცა ტკივილი იქნება, ეს თუ პირიქით რაღაცა ბედნიერი წუთები რომელიც იმ გმირს გადახდა თავს, ყოველდღიურად ეს გაატარო შენ სხეულში, ხო წარმოუდგენელია. შენი წარუმატებელი როლი რომელია? ყოფილა შენ პროფესიულ ცხოვრებაში ეგეთი პერსონაჟი, რომელზე მუშაობისასაც თამაშია? იცი რა არის, მე მითამაშია ფილმში, სადაც რამდენიმე ფილმში, სადაც საერთოდ დამომწრეს სიმართლე, რომ არ ჭირდებოდა. ერთი იყო რუსული რაღაცა პროექტი და ექსპოზიციის ნაწილი ვიყავი და მეგობარი იყო ჩემი რეჟისორი, რომელიც იღებდა და მერე ქრონომეტრაჟი ვერ ჩაეტია, იმიტომ რეჟისორი რომელიც იღებდა გამოუცდელი იყო და ფილმი და ამონტაჟი აღმოჩნდა რომ აღარ ვიყავი საჭირო და ეს არც მწყენია, იმიტომ რომ ყველა მსახიობს და ყველა რეჟისორს დამართნია ეს. წარუმატებელი როლი იცი რა არის, მაინც ყველა როლიდან არსებობს, როგორ არა, მე ჩემთვის არსებობს წარუმატებელი როლები, მაგრამ ყოველთვის ის რაღაცა გაკვეთილისავით არის, რომელიც მეერე შემდეგ უკვე ანვითარებს შენ წინსვლას, რა. რომელი უფრო დიდი სიყვარული არის შენთვის, თეატრი თუ კინო? ცი, ორივე ძალიან მაგრად მიყვარს, იმიტომ რომ როდესაც კინოს არიღებდნენ 90-იან წლებში, მე რაღაცნაირად ღმერთის წყალობით მომიწია და ისე საინტერესო პროექტებში მივიღე მონაწილეობა, ომშიც კი ვიყავი ოცნებების სასაფლაოს გადასაღებად. გამანებით და დიხოცები დამა რა გიდავა იქით მივდიოდი და სახსრ მივაგებდი რა ორი გზის იქით გულისკენ ბიჭო მადლობა ვერ მოასარი თუ რა ვერ მოასარი ოცნებიშია ფიქრი რა ოცნებიშია
აი ცაში ვარსკვლავი რომ ვარდება, ოცნება უნდა ჩაიფიქრო. მაგრამ თეატრი არის გაცილებით კამერული და უფრო სიღრმისეული პროცესი და თუ ეს პროცესი აი თანამოაზრეებთან ერთად შედგა შესაძლებელია რომ კინოშიც დაიბადოს ესეთი პროცესი მე მქონია ამის მაგალითი. ოდესმე პროფესიული უნარები გამოგიყენებია ვინმეს მოსატყუებლად? კი რაღაც პროფესიული უნარები ესეთი რაღაც ძიმე დანაშაულისთვის ნამდვილად არა, მაგრამ რაღაც რაღაცებში გამომიყენებია, იმიტომ რომ რაღაც კარგად მუშაობს და რაღაცა იუმორი ახლავს ამასთან და მეორე ადამიანი როგორ თქვათ, აი რას ნიშნავს შენი პროფესია და ამიხსნია უცბად წამში გადმომიგდია ხურდა და დამივარდა და აი უკაც რა თქვათ ამიღია და ჩამიდია და არა უშავს თქვია და არა ამას კი ესე ჩვენი პროფესია რომ წამის მეათასეთში რაღაც ისეთ მარტივს გააკეთებ და ადამიანი მოყვება რა აი მას გონია რომ ნამდვილად ხდება გამომიყენები აი რაღაც ესეთი მარტივი რაღაცეებისთვის თორე ბანკი ნამდვილად არ გამიტანია ისე საინტერესო კი იქნებოდა ბევრ კარგ სახეებთან ერთად ერთი ბანკი ხო არ გაგვეთავს ისე შევძლებდით ბევრი ფანტაზიის კარგი ფანტაზიის მქონე ადამიანები. თეატრში შესრულებული როლი რომელია რომელიც ამაყობს? ძალიან მიჭირს იცი ამაზე საუბარი, იმიტომ რომ რაღაცნაირი მაგარი როლი რომელიც ალბათ კიდე ალბათ წინ არის რა მე ასე ვიტყვი. თავარი როლი ჯერ სათამაშო მაქვს და დარწმუნებული ვარ აუცილებლად. აი პირველად როდის მიხვდი რომ მსახიობი ხარ? რო შედექი როგორც პროფესიონალი? იდიოტის ცხოვრება იყო და დოიაშვილის და თუდაიაშვილის დადგმული რომ მე რაღაცნაირად სამსახიობო აი ეს რაღაც ქარიზმატულობა გამოჩნია, იმიტომ რომ ისიც ნელ-ნელამოდი სპექტაკლიდან სპექტაკლამდე და როდესაც შენ არ ამთავრებ პრემიერასთან ერთად მუშაობას არ აგრძელებ. პირიქით ამდიდრებ. ყველაზე მეტად რას ნანობ ცხოვრებაში? ზოგჯერ ზედმეტად ეგოისტური ვიყავი ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს პროფესიასაც დაახლავს თავისთავად და აი ამ წამებს და წუთებს რის გამოც ჩემ ყველაზე ახლობელ ადამიანებს რაღაცა დავაკლდიან ტკივილი მივაყენი რა, ამას ნანობ ნამდვილად. აი რითი დაგიმახსოვრებენ როგორ გონია? თუ იმითი დაგიმახსოვრებენ რომ იყო ერთი სახიობი რომელმაც თავისი საქმისთვის გულწრფელად მთელი გულით და სულით იცხოვრა და ცდილობდა რომ თავისი საქმე ნამდვილად კარგად ეკეთებინა. თავიდან ისე ვიყავი რომ თითქოს ერთ-ერთი მორიგი პროექტია რა. შევიცვალე. ძალიან ბევრი რამე დავკარგე. მაზე ხარ მთელი ცხოვრება უნდა ვიფიქროს იმაზე რომ რაღაცის გაკეთება შეეძლო და ახლა არაფრის. ამერთო ჩემო როგორ შეწუხებულ ხარ? ეს ის ნიშნავს თუ არ არის? არა, ვარ 100% დარწმუნებული არ ვარ. Ну у тебя дома? Никто. Точка. Внучка. И не говори ничего такого. Не смей. Что это задумал? Мне все равно его где на салах. Я покажу тебе, что я умею. Ну давай, убей меня, как обещал. И уже не в доме. Ну давай, попробуй. ეს გავახსენდები აი ამეთი და რაღაცა ფილმში ნახავს და გაიხსენეს რომ არა კარგად შექმნა რაღაცა ეს რაც ეხება პროფესიულ მხარეს ალბათ იქ სადღაც უკვე აღარ ვიქნები გამიხარდება იმედიმე გავიგებ. შენი რომელი თვისება გიშლის ხოლმე ყველაზე მეტად ხელს? ზოგჯერ ზედმეტად მომთხოვნი ვარ პროფესიაშიც და ცხოვრებაშიც რა შეიძლება
დაუმსახურებლად ვიღაცას რაღაცა უხეშად უთხრა, მაგრამ მე აი მიმინოში რო არის, რომ დაუყვირებს იმ გოგოს ბორჯომს ხსნის რაღაცა და მე ბოდიშს რომ მოუხდის. ამისი ძალაც შემწევს და ამიტომ ვთვლი რომ არა ვარ ბოროტად არ გამიკეთებია ეს. რაზე ოცნებობ? იმაზე რომ საქართველოს გაერთიანებული იქნება, სადაც ბევრი ადამიანს ექნება საშუალება ჯერ ეს ერთი რომ რეალიზებული იყოს იმ საყვარელი საქმეში, იმ საყვარელ საქმეში რომელიც გააჩნია და რაღაცნაირად ფინანსურადაც დაკმაყოფილებული იქნება რომ მერე თავისი ოჯახის წევრებს რაღაც გაახაროს და რაღაც შემდგარი ქვეყანა მინდა იყოს სადაც ბევრი ადამიანი იქნება დასაქმებული რა. რთულია შენთვის ისეთ პროექტში მონაწილეობის მიღება, სადაც მხოლოდ კომერციული ინტერესი გაქვს დაუშვათ. და არანაირი შემოქმედებით ინტერესი ამიტომ რაღაცნაირად ვთვლი რომ ეს ჩვენი ცხოვრების და პროფესიის შემადგენელი ნაწილია. რა არის პრინციპი, რომლის გამოც ყველაფერზე შეგიძლია რომ წახვიდე? იცი რა არის უსამართლოდ, როდესაც ადამიანს ექცევიან ჩემს გვერდით, ალბათ მისი დაცვა ყოველ ჯერზე მომინდება რა. უსამართლობას ვერ ვიტან საზოგადოდ რა. და ამის გამო, რა ვიცი, პროფესიაშიც ბევრი ის ქონია, რა ქვია, წინააღმდეგობები რა. შენ ცხოვრებაზე რო ფილმს იღებდნენ, რომელი მელოდია იქნებოდა მთავარი საუნდტრეკი, როგორ გონია? არ ვიცი, ალბათ Sex Pistols-ის მელოდია რაღაცა პანკური იქნებოდა უფრო, იმიტომ რომ ერთი მდგომარეობიდან მეორეში გადავარდნენ და ჩემს ცხოვრებაში ძალიან ხშირად ხდებოდა და ხდება კიდეც. ახლა ამ ბოლო დროს ნაკლებად, იმიტომ რომ რაღაცები დავიღალე, თორე ისე ალბათ რაღაცა უფრო ისეთი აი ძიმე რაღაცა პანკური მუსიკას მოუხდებოდა და ჰევი მეტალიც არაწენდა ალბათ რა. მსახიობობის გარდა კიდე რა პროფესია არის შენთან ყველაზე ახლოს? ნებისმიერი ის პროფესია, რომელიც არ არის ბევრ ხალხზე და მანქანებზე და ტექნიკაზე და რაღაც ქარხნულ რაღაცებზე დამოკიდებული. შენ მარტო როდესაც ხარ, აი ფოტოგრაფია გავს ამას და შეგიძლია გახვიდე დღეს რაღაც იმპულსი მოგივიდა და ახვედი და იღებ და რაღაცნაირად ეს შენ გაცხოვრებს როგორც ხო პროფესიულადაც კი რა. გიყვარს ხო მარტო ყოფნა? იცი რა არის, მარტო ყოფნა უფრო მიყვარდა, უფრო მიყვარდა და ამ ბოლო დროს რაღაცნაირად მარტო ყოფნას გაურბივარ და არ ვიცი რატო ახსნა არა მოხს, იმიტომ რომ ასაკთან ერთად ესე თქო დამახასიათებელი რაღაცა არის. ამიტომაც მიყვარს სითფო გარეთ და გაზაფხული რომ შეიძლება გახვიდე გარეთ და რაც შეიძლება ბევრი ადამიანი ნახო და ზამთარი არ მიყვარს, იმიტომ რომ სიმარტოვესთან ასოცირდება შენთვის. შენ ცხოვრებაში რას შეცვლიდი? შენ ცხოვრებაში განვლილ ცხოვრებაზე ვიყავ. განვლილ ცხოვრებაში არაფერსაც არ შეცვლიდი, იმიტომ რომ ვერ გავაცნობიერებდი უბრალოდ რომ ეს როდესღაც დამიდგებოდა დრო, როდესაც ვიტყოდი რომ მე აი ამას შევცვლიდი. ის რაც გამიკეთებია ყველაფერი ჩემი ცხოვრების ნაწილია, კარგიც და ცუდიც. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მომეწონა შენთან საუბარი. მე ძალიან მომეწონა და ძალიან დიდ პატივს ქცემიცები. გაიხარე ასევე, რა თქმა უნდა. გაიხარე. აქვე დიდი მადლობა სასტუმრო მოქსმას მასპინძლობისთვის. ჩემი სტუმარი იყო მსახიობი გიორგი ნაკაშიძე.